ასეთი სიხრაშუნე, რო გვქონდეს ზუსტად 10 დღეში, მაშინ მომყევით. თავდაპირველად დავადუღოთ წყალი, რომელსაც გავუკეთებთ მარილს და გავაგრილებთ. შემდეგ პროდუქტებს დავრეცხავთ, დავჭრით სასურველ ზომებზე და ავაწყობთ ფენა-ფენა. დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, პატარა ზომის კიტრი, ნიახური, კამა, წიწაკა, ნიორი, მარცვალი პილპილი და დაფნა. შემდეგ დავამატებ შაქარს, ზმრის ესენციას და უკვე გამზადებული გაგრილებული მარილწყლით დავფარავთ. დავაფარებ სახურავს, ამოვაბრუნებ ქილას, ყველა ინგრედიენტი რომ კარგად გაზავდეს ერთმანეთში და დავაყოვნებთ დაახლოებით 10 დღე. შემდეგ გადავიტანთ მაცივარში და შეგიძლიათ იხრაშუნოთ. მსგავსი საინტერესო რეცეპტების სანახავად ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ.